საქართველო და მსოფლიო ცეჰეპატიტის გარეშე 2015 ქრონიკულად მიმდინარე პროგრესირებადი დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის წლად გამოცხადდა, როცა მთავარი აქცენტები ქვეყანაში ახალი პროგრამებისა და პრევენციების დროულ და ადეკვატურ განხორციელებაზე უნდა გაკეთდეს. Jandarmii s-au mișcat mii de ani, s-au plecat gamuțevaro, s-au repartit despre ce trebuie să facem, s-au făcut gaizer, s-au plecat și s-au făcut gazdilia, ne bismerti, s-au repartit de ziua la parete, când s-au trebuit, s-au repartit, amit, ovel s-a liurat, jandarmii s-au mișcat, s-au tăuit examilebi, eti romilii mei dau de bis prioritatea tot te bagheba, albatima ti romis ma ce nebeli, s-au lăsat mahale, s-au lăsat nici nolovania, amit, am mișcat gamuțevaro, mii de ani, s-a catolos taurobamat, jandarmii s-au mișcat gamuțevaro, mii de ani, ovela, kalak, matitoma, mukalak, იმიტომ რომ თავარია იცოდეს მოსახლეობამ რა არის გამომწვევი ამ დაავადების განვითარების როგორ დავიცვათ თავი ცეხეპატიტისგან მიმდინარეობს ახლა სკრინინგული კვლევები დავუშვათ სილამაზის სალონების სტომატოლოგიური საზოგადოებებია ჩართული და უკვე უნდა დაიხვეწოს ამ მათი შემოწმება იქნება თვითონავთ მათ თავისი კანონმდებლობა რომ სრულად მოხდეს ეს სტერილიზაცია და ასე შემდეგ თითოეული მოქალაქის მოვალეობა იცოდეს რა მოითხოვს იგივე სილამაზის სალონში, სტომატოლოგიურ კლინიკაში, კლინიკის ხელმძღვანელები ვალდებულნი არიან მათ შექმნან უსაფრთხო გარემო პაციენტებისთვის, ეს არის მთელი ქვეყნის პრობლემა, არა მხოლოდ ქვეყნის თითოეული მოქალაქის და თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ ყველაფერი ამისთვის. Ცეჰეპატიტის გამომწვევია ვირუსი, რომელიც უპირატესად ღვიძლს აზიანებს. ის არ ვრცელდება ჰაერწვეთოვანი გზით, კოცნით, ხელის ჩამორთმებით, საკვების ან სასმელის გაზიარებით. ცეჰეპატიტის ვირუსი ვრცელდება სისხლით. ის შეიძლება გართულდეს ჯანმრთელობის ისეთი სერიოზული პრობლემებით, როგორიცაა ღვიძლის ციროზი ან კიბო. Virusul hepatitebis სხვადასხვა სახეობათა შორის ყველაზე ვერაგი დაავადება ცეჰეპატიტი გახლავთ. ცეჰეპატიტი გადადის სისხლის საშუალებით და ასევე ბიოლოგიური სითხეების საშუალებით. აქედან გამომდინარე რისკის ჯგუფს ცეჰეპატიტთან დაკავშირებით წარმოადგენს ის ადამიანთა ის ჯგუფები, რომლებიც შესაბამისად სისხლთან აქვთ შეხება. მათ შორის არიან ნარკომანები, რომლებიც სარგებლობენ საერთო მოხმარების შპრიცების საშუალებით, ასევე სამედიცინო პერსონალი, რომელიც დაუცველია, ასე ვთქვათ, არ მოიხმარს ერთჯერად ხელთათმანებს, არ აქვთ გასტერილებული ინსტრუმენტები, მოიხმარენ გაუსტერილებელ ინსტრუმენტებს, ასევე დედიდან შვილზე. ამასთანავე მინდა რჩევა მივცე მოსახლეობას, რომ არ მოიხმარონ სხვისი ან თუნდაც მისი ოჯახის წევრების საპარსის საშუალებები, პედიკური მანიკურის მაკრატელი ინსტრუმენტები, ყურადღება მიაქციონ საზოგადოებრივი თავშეყრის საზოგადოებრივი დაწესებულებებში შესვლისას, ინსტრუმენტების სტერილიზაციას სამედიცინო დაწესებულებებში რამდენად გასტერილებული, ასევე სტომატოლოგიურ კაბინეტებში რამდენად გასტერილებული ინსტრუმენტებით ხდება მათი მომსახურება. Სწორი და დროული მკურნალობა წარმატებულია ცეჰეპატიტით დაავადებული მრავალი ადამიანისათვის. განკურნების შემდეგ სასურველია, რომ თავიდან იქნას არიდებული მეორე დაინფიცირების შემთხვევა. Რამდენიმე თვეში ქვეყანაში ფუნქციონირებას დაავადებასთან ბრძოლის უფასო სახელმწიფო პროგრამა დაიწყებს, რაც ცეჰეპატიტის სტატისტიკას მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. ოფიციალური მონაცემებით ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 200,000 ადამიანია ამ ვირუსის მატარებელი. Sopel Argwetis მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს Sokar Georgia Gazma tehnicuri samușaoebi განახორციელა და სახელებულ ტერიტორიაზე ავტობანის გზის მშენებლობასთან დაკავშირებით საჭირო გახდა გაზის მილების დროებითი რეკონსტრუქცია. გასადენის რეკონსტრუქცია ზედამხედველობა ზესტაფონის Sokar Georgia Gazis ფილიალის ხელმძღვანელობამ გაუწია. Როგორც ზესტაფონის ფილიალის გაზგაყვანილობის სამსახურის მთავარმა ინჟინერმა განგვიცხადა, საჭირო გახდა გაზის მილის გადატანა. Ამის უზრუნველსაყოფად კორპორაციის შეთანხმების შემდეგ დადგება გათიშვის მომენტი. აღნიშნული შესახებ მომხმარებელი ტელევიზიის საშუალებით შეიტყობს. ეს არის ავტობანის ხის მშენებლობა. ამან მასში მოყოლული არის გაზის მილები. და ახლა გადაგვაქვს მეორე მხარეს. ზუბანში. რომ გაზი მივაწოდოთ. Ჩვენ ზედამხედველობას უკეთებთ რა ამ გასადენს. კეთება თუ არა ნორმაში, ყველაფერი მიდის წესრიგით, რაც არის ტექნიკური ნორმა. დადგება გათიშვის მომენტი, შეთანხმდება კორპორაციასთან, გამოცხადდება ტელევიზიით. დამთავრდება სამუშაო და შესაბამისად აღდგება ყველა მომონის გაზის მიწოდება.
Sașoba uarda de gebi desrulă de adresa cartului scola sa bașobach și s-a stau la procesi ganahta. Se staponis municipalitatea și trevandelii trehut sa abstelutați se bulebași care montebuli o tahebista moțe srigebuli sueli certile biste toaliere bitaitsko. Record scolam del dați se bulebata gaertiane bishenzuanel maganguitshada agnișnuli probleme bisa bașobarepși romelta șoris. Alat risa de argotis sa bașobarebitsiko șașandelit enderebit reabilitirebuli barebis dinazogit tahebit moherta. Reabilitirebuli barebi cam geblis muad gilem de zestaponis majorit arma deputatma gogi cautaradze moina hula. Când așteptă să se luptă el trei ani de la sârdul ta băbăpși, mi-au luat sau trei ani de dres bătărips. Da, mîndă obțcuarom orientațtutmentitul Soplis mesele urepsilo, tot atâta e chmarul. Ai măcar ce s-a niște gabzri ale boli, băușe bici s-a zineveli o tăcere de Sicilia. Arapei era că humelis dat gmoada, am șeșa s-a gătas, vigătas pietruit, dar gavaketut, Argotise de cealaltă tris, colam del dat se bule bepsi, didihaniet tris problema ca da ucele sa kitriro, a se vim ce canalizații sistemi su conloba. Agnișnuli probleme biscamo da sa hele bul barepsi pașta contingent i tanda tano biticlebda. Scliska conile bisamu șaobi, a ker tueze me tehniscan maloba și mim dinare obda. Treisa tu sori be bach sorgor sa smelit clis, a se vis ahmarit clis problema, mohsnili august. Orietas Hutmets, as Rogos Parebis Gaertiene, Bishem Tuanel Madassina, Prioritetic, Nebara Marto, Erteuli, Probleme Bismogore, Basarv, Delod, Sebule Bepsi, Aramet, Capital Uri Remonti Chauta, Deba, Atsaba, Shobars, Asevi Amtsal Sigegmeva, Municipal Legis, Samia Halibaris, Mșenebloba, Romeli Cergeefis, Programit Kahorciel Deba. Dacă ești de cerebi, orotaxi, jupi sunt atâchi gag, ești de sarit, tot ia dacă imoi, șeireba, cerze plastica de gag, samzareul de gag, trastori, ali șevi, onet, bahși, drogociuș, lista sarit, sadi se hel sabani gag, ești de... Da, da, pire baravici, șepul din rod, sa se lotris, tam taure bistanave, bari da ingreva, da, șende bahali, septembrie, suiș, ce aguabare, bine, ahal bahs. Dreizra, bine, toți dar va bahșuia, da, da, liam beur, mașeic, avatar. Opevit, argutis, sabahșu bahși, sadat, ehla mim din arepsa, mim din arepsa, mușaubi, ce apare, bine, tam taure, bine, arepsa, ce hel dam tauda, bine, zic, da, canal, sa canalizați o sistemă, dar condat, scali, hedat, da, Zalian didi sahmega ka tamere zoshdats nakhav gaqolobari ram zalian dit territoriaze magram autsilebelia bagis normal mushobisatvis autsilebelia tsqali da sakanalizatsio sistema chemi azit pirlo etapze akve minda vtkva ro 2014 tselshi analogurat gaketa 20 sabavsho bagi da ai 20 sabavsho bagis tenderi tatobuli ekonomit keteba ekhla 5 bagis am 5 bagidan ertetia argoti sabavsho bagi da ise zalyan didi kake sakme gaketa 2015 tselshi minda kitkhla to LGF-is programit ashendeba 3 sabavsho bagi 2 sabavsho bagi kirit qvas itsit shuris me 12 da kalakis me 7 sabavsho bagia vikhtit qovetveshi 700 lars da akdeba chven byudzhets Ceai sua programași anu sami bagi așendeba, ati bagi gaget, care mă deba capitalurat. Ara se mim din ara ragați probleme bit. Capitalul, ati bagi ce, gătneba ori etat hut mezeși, capitalul care mă deba. Tavis gatva visi sami sau isi, el a prit, tați, au țilebelie, normaluri, tanamedru, standardi, și sami bagi sunt funcționale bisatis.